რაღაცა მომენტი დგება, როდესაც მსახიობიც იღებს გადაწყვეტილებას, ხო? ეს გადაწყვეტილება შენც მიიღე ცხოვრებაში. მთავარი გადაწყვეტილება იყო ალბათ ის, რომ მივხვდი, რომ ეს არ არის ადგილი, სადაც მე შემიძლია ვიბრძოლო. აი. ნინო, ეს არ ჩაირთო გუშინ. ძალიან პატარა ვიყავი და ეს არსნარი ალია ქოთი ცეცხლის ისხლის იკვდილი და რაღაცა ადამიანების გაქოვებული სახეები ქუჩაში რაღაცა ის იყო რა ცუდი кошмаრივით იყო ამჩემი თან რაღაც პერიოდი იბრძოდა მერე იყო ეს ზავი ზავის დროს რაღაცა გამოვედით და ზავის დროსვე ჩვენ დაუბრუნდით ან დედაჩემი ჩემი ძმა და მე ამჩემი დარჩა იმიტომ რომ ეგონა რომ ზავია და თუ შვილს მეძახდა და თუ პოლიბოს ამხელებით მივარტვი შვილი და მაგხელი და ნაყვანილი ესე უყვარდი უშვილო იყო და ამიტომ შენ შეგიყო აი ეს არის მშვილო სახელობა რო გადაწყვიტე, როდის გამოაცხადე სახლში რო არ 6 წელს ვიყავ. ე, სერიოზულად ამბო. შენ ხო უკვე სახელობა აღარ გჭირდება ამ. მე მგონი, ხო? არა, ეს უფრო ის არის და. როდის დაიწყე? ერთი 4 5 წელია. ან შეიძლება ერთი კლუბი ახალსაჭესთან ხარ. წითელი მარტო? არა, თეთრიც. აქ სეირნობის დროს როგორც მოხდები, როლებზეც ვფიქრობ. ან როლი როგორ გასათამაშო? კი, კი. ბევრჯერ ყოფილა რომ ნუ მიფიქრია კიდეც და ხმამაღლა მილაპარაკია კიდეც და რა ვიცი, მიყვირია და მიტირია და მიცინია და ან ბევრი რამე მაკავშირებს აკაურობასთან. мама ჩემი ეგეთი ბედნიერი არ მინახავს, რასაც უყურებ აი ბოლო პერიოდში და ამის მიზეზი არის ის, რომ ხვდება რომ დიდი შესაძლებლობა არსებობს იმისი, რომ რუსეთი დამარცხდეს. არა არ ძიებს. და არც საჭიროებია.